ამასობაში უნდა გადავინაცვლოთ ეთნოგრაფიულ მუზეუმში. სადაც საკმაოდ ესე იგი არქეოლოგიური გათხრები ჩატარდა, რაშიც უშუალოდ გეგიმას მიიღო მონაწილეობა და ამის შესახებ ჩვენ სულ რამდენიმე. ეს ყველაფერი მუზეუმების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით, დღისადმი მიძღვნილი კვირაულის ფარგლებში ჩატარდა. ჩვენთან სტუმრად იყვნენ არაჩვეულებრივი ქალბატონები, რომლებმაც ისაუბრეს იმ პროექტების შესახებ, რომლებიც ხორციელდება და ერთ-ერთი მათგანია სწორედ ეს ეთნოგრაფიულ მუზეუმი. Și გამართული ღონისძიებაც, ასე რომ მოდით ნახოთ, რა გვთავაზობენ მუზეუმების დღისთვის მიძღვნილ კვირაულში. Დღეობაში და მაკო მიკი მოგესალმებით. Მე დღეს ცოტა განსხვავებულ ამპულაში მოგევლინეთ. ვიყოფები ეთნოგრაფიულ მუზეუმში. Მუზეუმების საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები ტარდება აქ და როგორც ხედავთ, არაერთი ბავშვი არის აქ ღონისძიებებში იღებენ მონაწილეობას. დღეს რა თქმა უნდა მარტო არ ვარ, ყავს ჩვენი სტუმრები, ბატონი ნოდარ შოშიტაშვილი, ეთნოლოგი და დავით ჯვანია, არქეოლოგი, რომლებთან ერთად ვისაუბრებ დღევანდელ დღეზე. ბატონო ნოდარ, თქვენთან დავიწყებ და გადმოვალ პირველი კითხვით, რამდენი წელია რაც მსგავსი პროექტი ხორციელდება ეთნოგრაფიულ მუზეუმში და რა არის მიზანი? Პირდაპირ გეტყვით, რომ ლამაზ და საინტერესო დღეები მუზეუმის კვირაულთან დაკავშირებით ეროვნულ მუზეუმში გრძელდება. უბრალოდ დღეს ეთნოგრაფიული მუზეუმი აგვირგვინებს დღევანდელი დღით. Ძალიან საინტერესო პროექტებია დაახლოებით 5 წელია უკვე მიმდინარეობს საგანმანათლებლო პროექტები. აქ იგულისხმება იმ ხალხური ტრადიციებისა და იმ ხალხური ხელოსნობის წესების და ჩვევების შესწავლა ბავშვების მიერ, რაც საუკუნეების მანძილზე შეუქმნია ჩვენს წინაპრებს. აქ შეგიძლიათ ნახოთ და ბავშვები ეცნობიან და სწავლობენ რაც თავარია იმ საიდუმლობას, რაც არის დაკავშირებული ხიტხურობასთან, კერამიკულ წარმოებასთან, თიხისაგან ჯამჭვირთნის გაკეთებასთან, ხალხურ ქსოვასთან, ხალხურ ფეიქრობასთან, ხალხური ორნამენტების გამოყვანასთან და ასე შემდეგ. ეს პროექტი სხვათაშორის ნორვეგიელ პარტნიორებთან ერთად დაიწყეს დაახლოებით 5 წლის წინ და შემდეგ ჩვენ ეროვნულმა მუზეუმმა გაარღვია, იმდენად დაინტერესდა ხალხი და იმდენად იმუშავა, რომ ყოველ შაბათკვირას წელიწადში ორჯერ, გაზაფხულით ორი თვე და შემოდგომით ორი თვე, ნებისმიერ მსურველს შეუძლია ჩაეწერო სპეციალური პროგრამა და უსასყიდლოდ სრულიად ბავშვები სწავლობენ იმ დიდ საიდუმლოებს, რაც არის დაკავშირებული იმ თქვათ ხის დამუშავებასთან, ხალხურ ჩუქურთმასთან, ხალხურ ორნამენტის გამოყვანასთან, ქსოვილზე, ტექსტილზე, მჭედლობასთან, სხვათაშორის ძალიან საინტერესო პროექტია და ასე შემდეგ. რამდენად დიდია აქტივობა, ჩართულობა ამ აქტივობაში ხალხის და მშობლების და ბავშვების მხრიდან? რაც უფრო დრო გადის, უფრო და უფრო პოპულარული ხდება ეს პროექტი და ჩართულობა ძალიან დიდია. ასაკობრივი დიაპაზონის, ახლა თიხასთან დაკავშირებით, თუ უფრო მცირეწლოვანი ბავშვები იღებენ მონაწილეობას, ხისკვეთაში საშუალო ასაკის ასაკთა ბავშვები, სკოლის მოსწავლეები, აი ცოვას რაც შეეხება, აქ უკვე თითქმის ისეთი სოლიდური ასაკის ქალბატონები ძმობძანდებიან ხოლმე, რომლებიც ეუფლებიან ჩვენი გამოცდილი სპეციალისტების, ასე ვთქვათ, მოწვეული მასწავლებლების თუშურ, ფშავურ, ხევსურული ორნამენტების გამოყვანას, ფსოვას და ეს არის ერთ-ერთი საინტერესო გზა, რომ არ დაიკარგოს ის დიდი სიმდიდრე, რომელიც შეუქმნია ჩვენს წინაპრებს. ძალიან კარგი წამოწყებაა და მე ვიმედოვნებ, რომ არაერთი თქვენთაგანი, ვინც გვიყურებს, შემოგვიერთდება და მიიღებს ამ აქტივობებში მონაწილეობას. ბატონო დავით, თქვენთან გადმოვალ კითხვით, თქვენ უშუალოდ არქეოლოგიის პროცესში ხართ, ახალისო არქეოლოგიის პროცესში ხართ ჩართული, პროფესიონალი არქეოლოგი ბრძანდებით და მე მაინტერესებს, რა სპეციფიკა აქვს ბავშვებთან მუშაობას და რამდენად მნიშვნელოვანი არის მათი ამ პროცესში ჩართულობა? მნიშვნელოვანია, ბევრი თავსაზე გამარჯობათ, მოგესალმებით. არქეოლოგია თავიდანვე იყო ჩაფიქრებული, რომ დიდი საგანმანათლებლო პროგრამის ნაწილი უნდა ყოფილიყო. არქეოლოგია თავიდანვე ამ მუზეუმის კონცეფციაში იყო ჩადებული, რომ უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი წამყვანი თემა. არქეოლოგიური ზონაც არსებობს ამ მუზეუმში, თავის დროზე გიორგი შიტაიას ასეთი კონცეფცია ჰქონდა და არქეოლოგია უცხო არ არის, ეთნოგრაფია ისევე როგორც არქეოლოგია ერთი და იგივე ისტორიის დისციპლინებია. აი როგორ ინსტრუმენტებით უწევთ მათ მუშაობა? პროფესიონალური ინსტრუმენტებია ეს თუ სპეციალურად მათთვის შექმნილი გასართობი? არა, პროფესიონალ მაქსიმალურად მიახლოვებული გვაქვს რეალობასთან აქ მდგომარეობას, ჩვეულებრივად რომ გამარტივებულია უბრალოდ რომ მიწის მაგივრად ქვიშაა, რომ ბევრი არ იტვალონ ფიზიკურად. დანარჩენი აბსოლუტურად მეთოდიკას ვიცავთ ყველანაირად, ვცდილობთ ეხა ასაკებიდან გამომდინარე მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, მაგრამ პრინციპში აუცილებლად პრინციპები რაც არის არქეოლოგიის, რომ ისოდენ როგორია ეს სამუშაო და რომ ეს არ არის მარტო თხრა. აქ იგებენ, რომ გავრცელებული აზრის მიუხედავად, ფართოდ გავრცელებული მცდარი აზრის მიუხედავად, არქეოლოგები არამარტო ცხრიან, არამედ ცხრიან წელიწადში დაახლოებით 1-2 თვე და ეს არის საველე სამუშაოები ნაწილი ჩვენი საქმის, რომელიც ძალიან სახალისოა, რა თქმა უნდა, მაგრამ
mere იწება შავი სამუშაო ამასალის თუ გარეთ სხვა დახარისება დანუმრა და სხვა და მერე იწება უკვე შემოქმედებითი სამუშაო ესე ვთქვა, როცა ამას უკვე ანალიზი ჭირდება, შესწავლა ჭირდება, ინტერპრეტაცია ჭირდება და მერე ამას წარმოდგენა ჭირდება საზოგადოებისთვის. ყველაზე კარგია სახალისოა და დამაინტერესებელია სწორედ ეს პროცესი მათთვის და ბაყურებისთვის უფრო გასაგები რო გახდეს, რას ეძებენ ისინი? ალბათ სპეციალურად არის რაღაც ნივთები ჩაფული ქვიშაში, ხო? კი, გვაქვს სპეციალურად მასალა, რომელსაც რომელიც ძირითადი ნაწილი არის ორიგინალური მასალა არქეოლოგიური, რომელსაც მეცნიერებისთვის სამწუხაროდ მნიშვნელობა აღარ აქვს, უკონტექსტო მასალაა და არანაირ ინფორმაციას არ იძლევა, მაგრამ ვიცით, რომ არქეოლოგიური მასალა. ესეთი მუზეუმის ფონდებში დიდი ხანი იყო და ეროვნულმა მუზეუმმა მოგცა ნაწილი ამ მასალის, რომელიც აღარ მეცნიერების ფასეულობას აღარ წარმოადგენს და ორიგინალ ნივთებს იღებენ ხოლმე, ძალიან სახალისოა ეს ამბავი. ალენ კარგი, დიდი მადლობა. ჩვენ ახლა გადავინაცვლოთ უშუალოდ ამ სახალისო არქეოლოგიის პროცესისკენ და ვნახოთ ბავშვები როგორ ართმევენ დაკისებულ მოვალეობას თავს. შევხედოთ. გამარჯობა ბავშვებო. რას ეძებ? ძულებს და ეგეთებს. მერე იპოვე უკვე რამე? ია, რამდენი? აა, ნახე, რამდენი რაღაცა გიპოვნია და რამდენი ხნის განმავლობაში შეძელი შენ ამის პოვნა? რავიცი, არ ვიცი, რამდენ ხანში. შენ რას ეძებ, ბიჭი? აი, გალე. მოგწონს თვითონ ეს პროცესი, რასაც აკეთებ? კი. მეც მომწონს, მაგრამ დავიღალე ძალიან. ნუ ეხა დამღლელი არის თავისთავად, რა თქმა უნდა, როდესაც სამხელა სამუშაოს აკეთებ. გინდა მეც მოგეხმარო ძებნაში? არა. არა, გინდა, ეს მაგარი ბიჭი არის, არ ჭირდება ბახვარება. ხომ ამეთ ცეცა ისა. აი რო იპოვი, მე რა უნდა გაკეთოს? პარკებში უნდა ჩააწყო პოლიეთილენის და შემდეგ? შემდეგ ვის უნდა აჩვენო რამდენი იპოვე? ზუსტად არ ვიცი. ვის უნდა აჩვენო, მაგრამ ნაუჩი მეტყვიან. აი ზაკ, აი ბავშია. მოდი აი აქეთ გოგოებო. შენ რა ხედი აბა? რა იპოვე? აი, აბა მაჩვენე. მიპოვე კიდეთი. მომენახე. აი. აი ესეთ ნიუტებს პოულობენ ბავშვები. ნახე, ძალიან კარგია. გამომართვიეს, ამის დაგდება არ შეიძლება. ოო, ძალამაზია. აი. ძვალი და ქვა იპოვე ესე იგი. ხედავ. აი ესეთ ჩართულობა ბავშვებს რა კარგია. თან ერთობიან, თან საქმესაც სწავლობენ. მოდი მეც ხარ ვიპოვე რამე. აბა ნახოთ. ნახე მე რა ვიპოვე? ვა! ძვირფასი ქვა ვიპოვე, ხედავ? აი ესეთი მაგარი რაღაცა ვინმე მიპოვა? არა, აი მე ვიპოვე. ეს მე მგონი ძალიან ძვირად გაიყიდება, წავედი ახლა მე აქედან, ჯობია დროულად გავიპარო და უკვე მეორე ჩართვაში შევხვდებით, ჩვენ სადაც უკვე მშვილდოსნობაში შეეჯიბრებიან ბავშვები და დროებით გემშვიდობებით.